Geht schon, kannst du auch. Hallo, Vitamus. Hallo, schön. Hallo, was mit dem Vitamus? Ja, und selber geil. მახსოვს რომ ირაკლის დაბადების დღეზე 19 ნოემბერს ყოველთვის მზიანი ამინდია, ყოველთვის რაღაც ისეთი ნოემბრისთვის თითქოს შეუსაბამოდ თბილა. ამას გარდა ჩვენ რაღაც ეს დაბადების დღეს არასდროს არ იხდიდა ირაკლი. ჩვენს ბინაშელს რამდენიმე ადამიანი მოდიოდა. მაგრამ ეს ზუსტად იცოდა ხოლმე რა უნდა ყოფილიყო სახლში ამ დროს. რაღაცებს ვაკეთებდი. ძალიან უყვარდა ეს დღე ყოველთვის და ირაკლისაც რა თქმა უნდა უყვარდა თავის დაბადების დღე. ესე ამბობდა 55 წლის რო გავხდები რაღაც ისე ძალიან დიდს, გრანდიოზულს გავაკეთებ, ეს ამწუხაროდ არ მოესწრო 55 წლის გამხდარიყო, მაგრამ ჩემთვის მე ყოველთვის ბედნიერებასთან ან პოზიტიურ განწყობასთან არის დაკავშირებული ეს დღე. მეორე ხმა უნდა ეს მაინც აქ ისე უაზრობა გამოდის, გარკვეულ. მე შეგიწუნი ამ სიმღერას რაგაქს ამ სიყვარულზე მეფიშე სხვას გავხარ დამშვილებულს და მაინც იძება გემი. არა, შეცდომაა სიამოვნება. გეზმის, იმიტომ რომ ადამიანის გაგება არის ყველაზე ადვილი მისი შეცდომიდან. ანუ როგორია ზუსტად, ხო მუსიკაში ციგირა ფაქტორი, თქვენ მუსიკოსი შეგზნება რომ გინდა იმას რომ რაღაცა შეეშლება ან რაღაცა უცებ არასწორ აკორდს აიღოს და ის მდგომარეობა, ის პაუზა, ის არის იმ ადამიანის შეგზნების საშუალება. ანუ ლაივს ეგა გეზმის, რომ ძალიან დიდი შანსები გაქვს რომ შეცდომები დაუშვათ. ამ შეცდომებში ჩახარ და თუ კარგი ხარ, კარგი ჩახარ და თუ ცუდი და ცუდი ჩახარ. რა არის კიდე საყიდელი ამიხსენი, ნუ აშენილი ამდენი. მე აღარ ვიგ დიდიოტი ვდგავარი მემასთან მაღაზიების დახლებთან და ვიცოდე უნდა მეწეროს ყველაფერი. ანჟელა. Наш известный Иракли. Оба. Все любим его. Всё, вали агара мог джигаро. Иракли, როგორც ადამიანი, ბევრმა აი ამ პროექტით გაიცნო, იმიტომ რომ სცენაზე ძალიან ეპატაჟური იყო. ვერავინ ვერ დაუშვებდა, რომ შეიძლება იყოს ამდენად უბრალო, ამდენად უშუალო, ამდენად გახსნილი ბავშვივით რაღაცები რო უხარია ირაკლი. რა ქუდი დაახურო ხა ამ ძეში შეიძლება ბევრმის და რაღაცა ქუც მაინც დაახურო. აი ესე დაახურო. არ საშინელება მოიხარ. თელი ჩემი დრო არის თქვენი დღეს. ასე რადო მიღურე. ასე რადო. დაუმარჯოს ამ შაბათების ტრადიციას. ის მოსვლას. მაგრამ ნანას გაუმარჯოს ყველაზე. დაბადების დღე მოდის მე და ძალიან ძიმეთ ხარ. მეაჩნია რომ დიდი უსამართლობა, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი მიდის ჩვენგან. ირაკლი არის ორდინარული ადამიანი. თვითონ თითქოს ზნობდა რომ ეს მოხდებოდა და არც უნდა დაბერე ეგეც იყო. ალბათ ნალი წარმოსადგენიც არ ხა ირაკლი ჩარკვიანი ხანში ისო. ზამთარია სიცივე შემოდგომი პედატო სახე ნანა რო დაიბადა, რა სახე ქონდა ნახე რა. ნანა ზუბატალა ნახე. ოი დუდუს ჯან დუდუს.
ნანჩო, ნახე ჯუჯუკებს ვაი მე რას გავდის. აი პირველად რომ ვაკოცე საერთოდ. მინდა თქვია. ნან, მინდა. ჩაი მინდა. ჩაი. ჩემთვის ემოციურად დიდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ არ მაგან განიქულია ზუსტად ემოციურად, იმიტომ რომ არც მახსოვს. მაგრამ აი შეიძლება სასაფლაოზე წავიდეთ და იქ რაღაცები მახსენდება ხოლმე ხანდახან. დიდი რაღაცები არ ის პატარა რაღაცები, ან თმა რო გამიკეთა, ან ზურგი რომ მოვხან, ეგეთი რაღაცები ხანდახან მახსენდება ხოლმე. განჩო მე ხომ ყოველთვის ნანა პატარა იყო ირაკლი რო გარდაიცვალა და რეალური დანახსოს მამა კასეტებს უყურებს და ეგრე იხსენებს მამას იმიტომ რომ სხვანაირად პატარა იყო არ მახსოვრებოდა ისეთი შუქი მინდა აგინთო შენ რომ გაგატო ალი მინდა გწუროდეს მე რომ მომიდა მიდან მერე ასეთ წლის შემდეგ თუ არ იქნება უკვე გვიანი რომ თქვენ უყვარდით და პატრიშთი ცემდათ ნაცნობი თქვენი ეჩარგოს ისტორიას დარჩება ის რაც ვიპოვეთ ჩვენ მე და შენ მე და შენ